ხელოვნება დედამიწაზე ყველაზე სერიოზული მიმდინარეობაა. აი თვითონ ხელოვანები კი მსოფლიოში ყველაზე არასერიოზული ხალხია. ოსკარ ვაილდი. ასია, ისინი საკუთარი თავის ძიებაში საკმაოდ დიდ დროს ატარებენ და გადაწყვეტილებებს ხშირად იცვლიან. ასია ირაკლი ახვლედიანიც, რომელმაც ამ სერიოზულ სამყაროში ფეხი ხატვით აიდგა. იქიდან გამომდინარე, რომ ელენე ახვლედიანი ბებია ჩემი და ჩემი ძმა მხატვარი და გარშემო უმეტეს წილი ხელოვნებასთან ძალიან დაახლოებული პირები იყვნენ. გენეტიკა იმდენად დამეხმარა ელენესი მე, რომ მე დაშერაფერი აღარ დამჭირდა. ძირითადად იტაცებდა ფანქრით ხატვა პორტრეტების და ხასიათის მიხედვით ჩანახატებს აკეთებდა. გენეტიკის მიუხედავად, თეთრ ფურცელზე და მრავალჯერ გამოთლილ ფანქარზე არ შეჯერდა და სხვა დეტალებით დაინტერესდა. დაახლოებით 20 წლის იყო, როდესაც თავისი თვალით დანახული სამყარო შექმნა დაიწყო. სამყარო, რომელიც მიკროსკოპულია, მაგრამ მაინც ყველა სასწაულს იტევს. მუზაა რა, შეიძლება დავიწყო ვაფშე სხვა რამე და გამომიდგა სხვა რაღაცა. სიტყვაზე ვიძახი, დანის კარკაში დამიწყია და თვითონავე გამეკეთებია. ასეთია ირაკლის საოცნობო მისაღები ოთახი. სამუშაო სივრცე და ამიარაღებით იბრძვიან წარმოსახვითი ადამიანები. მუშაობის დროს ყველაზე მეტად მუსიკა ეხმარება. მუსიკა რაში მეხმარება? მუსიკა რაში ეხმარება ადამიანს? შენ რაში გეხმარება მუსიკა? მე ტექსტის წერის დროს ინსპირაციას მაძლევს მაგალითად. ხო, მე აი მამაზე მატორზე მოყავა რა. ყველა დეტალს ხელი თამუშავებს იმისათვის, რომ მინიატურა საბოლოოდ ასე გამოიყურებოდეს, საკმაოდ დიდი დრო ეხარჯება, თუმცა ამ დროს დაკარგულად მაინც ართვლის. ჩვენ სახელოსნოს ვტოვებთ, თუმცა არ გამოვრიცხავთ, რომ მეორედ მოსულებს ირაკლის სხვა საქმეში, სხვა ინსპირაციებით დაგხვდება.